მოგესალმებით მეგობრებო. როგორც წინა ვიდეოში დაგკვირდით და გითხარით, ნახე ერთი საკმაოდ საინტერესო საიტი, სტილი აქვს SEO სპრინტისნაირი, სადაც ვასრულებს სხვადასხვა ტიპის დავალებებს, იმ დავალებებს, რომელიც არის მოცემული ამ პლატფორმაზე და ამ ყველაფრის ანაცვლოდ ჩვენ ვიღებთ გარკვეულ თანხას. შემდეგ ეს თანხა გაგვაქვს ან PayPal-ზე, ან საბანკო ბარათზე, ან სხვადასხვა ელექტრონულ საფულეზე. მოკლედ ამ ყველაფერს გაჩვენებთ. მიარტყი ლაიქს და დავიწყოთ ვიდეო. მოკლედ, როგორც გითხარით, საიტის სახელწოდება გახლავთ Picoworkers-ი. ხელმისაწვდომი არის ეს საიტი, როგორც დესკტოპ, ასევე მობილურ ვარიანტებზე, ასე რომ დავარქვათ. Ну, სიმართლე გითხრათ, ბევრად კომფორტული და მარტივი გამოსაყენებელი არის, როდესაც დესკტოპ ვარიანტით ხართ შესული, მაგრამ ну, უბრალოდ ჩემთვის უფრო კომფორტულია აი ამ კონკრეტული მომენტისთვის შემოგთავაზოთ აი ესეთი სტილის და გიჩვენოთ რა და როგორ ხდება მობილური საშუალებით. მოკლედ, რეგისტრაციას გაჩვენებთ ახლა და შემდეგ შევამეჩ სისტემაში უკვე დარეგისტრირებული ვარ და იქიდან გაჩვენებთ რა და როგორ უნდა ქნათ. მოკლედ, ვიდეოს დაბლა იქნება რეფერალური ლინკი ამ საიტის, რაში ვეხმარება ეს რეფერალური ლინკი, ამას მოგვიანებით აგიხსნით, საინაპს დავაწყობთ, ვინც არ ხართ რეგისტრირებული. Ак შევიყვანთ full names. Full name-ი ნიშნავს იმას, როგორც წერი ხართ ანუ პირადობის მოწმობაში, სრული სახელი და გვარი. სწორად და ოფიციალურად ასე რომ დავარქვა. შემდეგ იმეილი აქტიური უნდა იყოს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შეტყობინებები მოგივათ შიგადაშიგ მეილზე. Nicknames რაც დაიქვეთ, ნებისმიერი სახელი შეგიძლიათ დაიწეროს, ეს დაიწეროთ, ეს უკვე თქვენზე არის დამოკიდებული. Password-ი და select country-ში, რა თქმა უნდა, Georgia-ს მიუთითებთ. შემდეგ დაითანხმებით და sign up. ეს არის და ეს. მოკლედ, მოდი ახლა მე შევალ და იქიდან გაჩვენებთ უკვე რა სტილის დავალებები არის მოცემული და რა უნდა გავაკეთოთ. მოკლედ, შევედი მე ჩემს აკაუნტზე, როგორც ვთქვათ, 50 ცენტი მაქვს. ეს 50 ცენტი გეტყვით, რომ მე გამოვიმუშავე რაღაც დაახლოებით 2 თვის წინ, ალბათ, როდესაც პირველად გადავაწყდი ამ საიტს. შემდეგ რაღაცები შეიცვალა. დაჟე იმასაც გეტყვით, რომ რეგისტრაციის დროსაც გჩუქნი და 50 ცენტს ერთი პერიოდი, ეხლა არ ვიცი თუ არა ისევ ეგრე ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ ნუ თავარი ეგ არ არის, თავარი არის აი ეს. მაგალითად, რატო გიხდის ეს ადამიანი 0.15 ცენტს, რატო გიხდის ეს ადამიანი 0.08 ცენტს და ასე შემდეგ. მოკლედ, როგორც ხავთ, საკმაოდ ბევრი დავალებაა მოცემული, მაგრამ მოდი აი ერთს დავაკვირდები 0.08 ცენტიანს, ყველაზე მარტივს და ნახოთ, რაში გიხდის ეს ადამიანი 0.08 ცენტს, მაგრამ სანამ ნახავთ ერთ რაღაცაზე გავამახვილებ ყურადღებას 736 of 1258-დან. რატო წერია ეს და რას ნიშნავს ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ 1258 ადამიანს აქვს ამ დავალების შესრულების უფლება და 736-მა უკვე შეასრულა. ამიტომ მოკლედ, მოდი დავაჭიროთ და გადავიდეთ დავალებაზე და ვნახოთ რა პირობები აქვს ამ ადამიანს მოცემული. მოკლედ, ხედავთ ალბათ პირველი არის go to რაღაც tarclicks.com-ზე შევდივართ, არის რაღაც რეფერალური ლინკი და ასე თქვა ბჭყალში აპიარებს ეს ადამიანი თავის რეფერალურ ლინკს. შემდეგ უნდა დავრეგისტრირდეთ და არის რეგისტრაციის ორი ვარიანტი, ანუ ვართ publisher-ი, ანუ ვართ advertiser-ი, ანუ ვართ მომხმარებელი, ან პირიქით ჩვენდებთ იმ საიტზე რეკლამებს. ეს გვეუბნება, რომ advertiser-ი არ აირჩიო რეგისტრაციის დროს, მიუთითებ publisher-ი. კი ბატონო, შემდეგ ჩაწერეთ ჩემი რეფერალური ლინკი, რაც აქვს მოცემულია ეს 50, 70, ასე შემდეგ და დარეგისტრირდი. შემდეგ რა წერია აქ? გაიარე მეხუთე უკვე ბოლო ამ დავალების ბოლო, ასე თქვა, ფაზა არის. შემდეგნაირ ვერიფიკაცია გაიარე მობილურით და მეილით. ეს არის და ეს. შემდეგ რა ხდება? შევასრულეთ ეს ყველაფერი კი ბატონო სიტყვაზე. ჩამოვალთ დაბლა და რა უნდა გავაკეთოთ აი აქ? პირველ რიგში register full name, სახელი და გვარი, რა სახელი და გვარითაც დავრეგისტრირდით, უნდა ჩავწეროთ პირველ გრაფაში. აქ გვაქვს ორი ვარიანტი, შეგვიძლია დავსკრინოთ და ისე ავტვირთოთ, შეგვიძლია ხელით ჩავწეროთ. ჯობიას უფრო მარტივია რეალურად ხელით ჩავწეროთ, პირდაპირ დააკლიკებთ, ჩაწერთ რეალურ სახელს და გვარს, როგორც დარეგისტრირდით და ასე შემდეგ. შემდეგ მიუთითებთ countries, ის ქვეყანა, რაც იმ საიტზე რეგისტრაციის დროს მიუთითეთ და თარიღი, რეგისტრაციის თარიღი. ამ ყველაფერს, როდესაც მიუთითებთ, submit proofs დააწყობთ და
საკმაოდ მალე, დაახლოებით 1-2 საათი, 2 საათი ჭირდება მაქსიმუმ რომ დაგერიცხოთ. მოდი იმაზე გავაკეთებ კომენტარს, ბევრს გონია რომ ესეთი კითხვები მოდის ხოლმე ძალიან ხშირად მსგავსი ტიპის საიტებზე, რომ დაუშვათ შეუასრულე დავალებები და თანხა არ ჩამირიცხეს, რა ხდება ამ შემთხვევაში. ესეთი რაღაც არის შეუძლებელი, მეგობრებო, გეტყვით, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ეს განცხადება რომ დაედო ამ ადამიანს, უკვე გადაიხადა ერთი კაცის 0,08 ცენტი და რეალურად 1000 რაღაც 1200-ზე მეტი განცხადება აქვს, ასე ვთქვათ, მსგავსი სტილის ამ ადამიანს დადებული. შესაბამისად, მთავარი ბალანსიდან ამ ადამიანმა გააკეთა დეპოზიტი 0,08 ცენტი გადაიხადა ერთ დავალებაში, ეს თანხა უკვე ზის რეალურად და ელოდება მხოლოდ დავალების შესრულებას, ამიტომ, როდესაც შეასრულებთ, გამორიცხულია, რომ თანხა არ დაგერიცხოთ. ჩათვალეთ, დარიცხულია, უბრალოდ ელოდება ამ ყველაფრის შესრულებას. მოკლედ, შემდეგი არის YouTube შექმენი, უბრალოდ YouTube-ის აკაუნთიო, ამაში გიხდის 11 ცენტს და არის შედარებით მაღალ ფასიანებიც. მაგალითად, შექმენი Instagram-ის აკაუნთი 25 ცენტი. გაიარე რეგისტრაცია და შეასრულე რაღაც დავალება 20 ცენტი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. საკმაოდ ბევრი დავალება არის, ეს დავალებები ყოველდღე ემატება და ემატება. აი კიდევ ერთი StarClix-ის დავალება, დარეგისტრირდი და მიიღე 10 ცენტი. ეს StarClix-ი არის ისე ვის წეგან რაც განვიხილეთ, პირველი დავალება რაც იყო და მოკლედ fake mail-ების დამზადება შეგიძლიათ გეტყვით, იმიტომ რომ StarClix-ზე ხა ყველა გთხოვთ new users, ანუ ახალი აკაუნთით რეგისტრაცია, შესაბამისად ერთი mail-ი თუ დარეგისტრირდით, სადმე სხვაგან იმავე mail-ს, იგივე mail-ს ვეღარ გამოიყენებთ. ამიტომ fake mail-ების შექმნის ვიდეოც მიდევს არხზე, შეგიძლიათ გადახედოთ და გამოგადგებათ, დარწმუნებული ვარ ამ ყველაფერში. მოკლედ, მოდი ახლა გადავიდეთ თანხის გატანაზე, რა შეიძლება თანხის გატანას სათხდება, როგორ ხდება, რამდენი ხდება და ასე შემდეგ. გადავალთ ბოლეტში და როგორც ხედავთ, არის საკრედიტო ბარათზე თანხის გატანა, $10-დან იწყება, PayPal-ზე იწყება $25-დან და ადის გეტყვით ახლავე $50-ზე, არა, ეს მეტზე უნდა ადიოდეს, კი $400-ზე მახსოვდა. სკრილზე შეგიძლიათ, მაგრამ ნუ დანარჩენებს აღარ განვიხილავ, იმიტომ რომ უმეტესი დარწმუნებული ვარ, ან გაიტანთ საბანკო ბარათზე, ან PayPal-ზე. იმაზე ლაპარაკს აღარ დავიწყებ, ეხა თანხა რეალურად გადის თუ არ გადის, ეს არის ჩვეულებრივი, ესეთ ფრილანსინგ საიტებში შეგვიძლიათ ესე უხეშად გავიყვანოთ და მოკლედ შეგიძლიათ რეალურად ისარგებლოთ. რაც შეეხება რეფერალურ სისტემას, refer a friend, როგორც ხედავთ, აი აქ წერია, გადავალთ და რა ხდება აქ. ჩვენ ვიღებთ 5% საკომისიოს, ასე ვთქვათ, 5% გვერიცხება ჩვენი რეფერალისგან, რასაც ის გამოიმუშავებს. კიდევ ერთ კომენტარს გავაკეთებ პატარას, ბევრს გონია რომ ოდესაც მე ვამბობ რომ თქვენი გამომუშავებული თანხის 5% მივიღებ მეთქო, ეს იმას არნიშნავს რომ თქვენ მოგაკლდებათ რამე, ანუ ის 5% თქვენ არაფერი არ გაკლდებათ აბსოლუტურად, რასაც გამოიმუშავებთ ის გაქვთ და უბრალოდ კომპანიისგან, ასე ვთქვათ, ერთგვარი წყალებში საჩუქარი არის ეს და დამატებით 5% მიხდის მე. ანუ თქვენ არაფერი არ გაკლდებათ რეფერალური სისტემის დროს. ეს ბევრს აინტერესებდა, არა მარტო ამ საიტზე, არამედ აბსოლუტურად არც ერთ საიტზე, რაც შეიძლება თანხის გამომუშავებას და აი ამ პროცენტებს, არავის არაფერი არ გაკლდებათ. რასაც გამოიმუშავებთ, ეგ არის თქვენი თანხა და ვერავინ ვერ მოკიდებს იმ თანხას ხელს. მოკლედ, სულ ეს იყო, მეგობრებო, ამ საიტის განხილვა. რამე კითხვები თუ გექნებათ, დამატებით შეგიძლიათ დააკომენტაროთ. ვიდეო თუ მოგეწონათ, დიდი თხოვნა იქნება რომ დალაიქოთ, გამოიწეროთ არხი, გააქტიუროთ ზარიცხილაკი. გისურვებთ ყველას წარმატებას და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.